Ar აღებელი თვალით ჩანს სახელმწიფოს ხსნეხი ტელევიზიაზე, არ აღნიშნულებს ტელევიზიის ინტერესებს იცავს, ვისაც არ იცავს, მას ყავს თავისი ნაკურებელი, მე პირადად ვთვლი, რომ ის ობიექტურად აშუქებს საქართველოში მიმდინარე მდგომარეობას და ვითარებას და სახელმწიფოს ხსნეხია გაშკარა ეს ჩემთვის კი არა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისთვის აშკარა არ იყო, ჩემთვის უაშკარა იყო სამეჯლისის არის.